ვამზადებთ ფორთოხლის მაფინებს. 100 გრამ შერბილებულ კარაქს დავუმატოთ შაქრის ფხვნილი თქვენი გემოვნებით. გადავურიოთ ერთმანეთში მიქსერის ან ხელის გამოყენებით. ერთმანეთში შერეულ ინგრედიენტებს დავუმატოთ 2 კვერცხი და ისევ მოვურიოთ. არ დაგვავიწყდეს მწიკვი მარილი. მაფინებში გამოფხვიარებლის დამატება აუცილებელია, რათა გამოგვივიდეს ფუმფულო მაფინები. ფორთოხალს დარიჩინი განსაკუთრებულად უხდება, ამიტომ დავამატოთ ცოტა დარიჩინიც, ვანილი და 250 მლ რძე. დავუმატოთ ფქვილი მსგავსი კონსისტენციის მიღებამდე. ბოლოს კი დავუმატოთ ფორთოხლის ცედრა და ოჯახურის კანფეტები. ფორმას წავუსვათ ცხიმი, რათა არ მიეგროს. მაფინები გამოვაცხოთ 180 გრადუსზე 9 საათის განმავლობაში. მივიღებთ ასეთ ფუმფულა და გემრიელ მაფინებს, რომელსაც ძალიან მოუხდება ნაყინი. გემრიელად მიირთვით.